ერთი აი საზოგადოების სიკეთეზე იყო საუბარი, ან ნათია საქმეს ამხრივ ძალიან გულშემატკივრობ, იმიტომ რომ საუბრობთ ყოველთვის განათლებაზე წინაზეც და რეზო ამის თავდებში დგას, რომ სულ ამბობთ, რომ განათლება არის გამოსავალი შესაბამისად, თუ განათლება არ განა ყველა საქმე არის ის, რომ ჩვენ რაღაც სტუდენტებს ქონდეთ განათლებაზე წდომა, ხო? მაგრამ ამავდროულად ეს რისკი საფრთხე რაღაცაში რომ ფულსდებ, ეს რამდენად კონტროლდება? ან მაგალითად ეხა დაასახელო პირობითად ავიღოთ 15-20 წელიწადში 2000 რომელი წლიდან ხართ, როგორ თქვით? 16 არა 2015-16-დან. ხო, ამ ხნის განმავლობაში ვიღაცებმა უკვე დაამთავრეს უნივერსიტეტი, ხო? ანუ გააქვთ ამაზე ცდომა. აი წარმატების მაგალითები რომ თქვა, რომ აი ჩვენ შევძელით ის, რომ ხა ადამიანი არის დასაქმებული და ჩვენ მივახციეთ იმასაც გინდათ. კი, გვაქვს ანუ სულ რამდენიმე დაამთავრა უნივერსიტეტი და გვაქვს ცდომა, ანუ მათ კარიერაზე ზოგი მათქოთ მაგისტრატურაში გააგრძელა, ანუ სწავლა ზოგი მუშაობს და მე გვაქვს. იმედია ეს ადამიანები ისე წარმატებული გახდებიან, რომ მე თვითონ გახდებიან შემომწირულები. იცი რა, კი თვითონ ანუ ყოველთვის ამბობენ ამას და აქვთ мотиваცია სხვათაშორისო თვითონაც ანუ აქვთ იმის სურვილი, რომ მე თქვა სხვას დაეხმარონ, მაგრამ ანუ ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის, რომ ანუ კიდევ ერთ ხშირდებოდა ხოლმე ხშირად თქვა აი ჩვენი დონორებისგან აი კითხვა მოდის ხოლმე ყოველთვის, რომ აი გავიგეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია განათლება, მაგრამ თქვა აი ხვაქ მნიშვნელობა რა ხარისხის განათლებაზე ელაპარაკი და თქვა ანუ ეს ადამიანები რა ხარისხის განათლებას მიიღებენ თქვა სხვადასხვა რეგიონის უნივერსიტეტებში და ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ბევრჯერ გამიცი ამაზე პასუხი, ანუ ძალიან ცერი ისეთი კონკრეტული ხედვა მაქვს, ანუ ერთი არის ის რომ რეალურად ამ ადამიანებისთვის მართლა ერთადერთი საშუალება რომ შეიცვალონ თავიანთი სოციალური რაღაცა ანუ ცხოვრება არის ერთადერთი საშუალება არის მართლა ეს რომ მიიღონ განათლება. ანუ რა თქმა უნდა, ხა საქართველოშიც სახელმწიფო უნივერსიტეტებშიც არის ძალიან დიდი განსხვავება, ხო? ხა რა თქმა უნდა, თქვა თბილისში რომელიღაც უნივერსიტეტში შეიძლება ბევრად კარგი განათლება მიიღონ, ვიდრე თქვა რეგიონის უნივერსიტეტში. შიგნითაც არის პროგრამებს შორის განსხვავება. შიგნითაც არის პროგრამებს შორის განსხვავება, მაგრამ ანუ აქ ის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ეს ვფიქრობ, რომ ანუ თვითონ რეგიონის განვითარება როგორ უნდა მოხდეს, ანუ ვინც თბილისში ჩამოდის სასწრაფოდ, ის უმრავლესი ადამიანი 99% მართლა გამონაკლისი თუ არ არის და თუმცა ისევ ეს სოციალური პასუხისგებლობა და ისევ რაღაც სხვა რა მოძრაობს, ანუ რჩება თბილისში საცხოვრებელ და აქ მოღვაწეობს, აქ გზრეს წარმატებით მოღვაწეობს და აი რეგიონი როგორ უნდა განვითარდეს და მე ვთვლი რომ ანუ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თვითონ რეგიონის უნივერსიტეტებში დაამთავრონ ადამიანებმა, რა თქმა უნდა იმ რეგიონის უნივერსიტეტების გაძლიერება და ხარისხის გაზრდა შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ხა ჩვენ თვითონ ფაკულტეტებზე არ აქვს არანაირი თქვა რაღაც პრიორიტეტები, ანუ მნიშვნელობა არ აქვს თქვა რა ფაკულტეტზე სწავლობს სტუდენტი, მაგრამ ნუ აი რამ ბევრი არის თქვა რომ თქვა სწავლობენ მასწავლებლები, ნუ დაწყებით განათლებას მასწავლებლები და ნუ სახელმწიფოს აქ ერთი კარგი პროგრამა რო თქვა არის ესეთი პროგრამა რო დაამთავრებენ ამ დაწყებით განათლების ბაკალავრის თუ 5 წლიანი პროგრამაა, მე თუ მაღალმთიან სოფელში წავლენ თქვა სასწავლებლად, უფინანსდებათ თქვა ახალფასი აქვს და უფინანსდებათ მაგისტრატურა და ნუ ბევრს ესეთი ან мотиваცია გამისი რო ძალიან ბევრს აქვს мотиваცია რო ასწავლოს, თქვა ინგლისურზე ვინც სწავლობს ან ინგლისურ ფილოლოგიაზე ძალიან ბევრს აქვს იმის мотиваცია რო ასწავლოს იქ და უკვე ასწავლიან თქვა და ასევე კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ თქვა რომ აი მაგალითად ჩვენ თქვა ინტერვიუებს გავდივართ ყველასთან და აი პირველ კურსელები ანუ პირველ კურსზე ჩაბარებლები ჯერ რო უნივერსიტეტი არ უსწრებთ ეგეთებთანაც გვაქვს სულ ინტერვიუ და მეორე, მესამე და მეოთხე კურსები და აი უდიდესი განსხვავება არის მართლა, თქვა ვინც აბარ აი იმ წელს ჩააბარა და ვინც არის თქვა თუნდაც მეორე კურსზე ან თუნდაც მესამე კურსზე, ანუ იმ ხელა განსხვავება არის თვითონ თუნდაც ცოდნა იქნება თუ მიდგომა იქნება თუ ანუ აი საუბარი ან ძალიან ანუ შესაძლოა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა ანუ ამ და კვლევებიც აჩვენებს ამას რომ მიუხედავად იმისა რომ ხარისხი ჩვენი უმაღლეს განათლების შეიძლება არ არის ვარსკვლავებს არ ვეთამაშებით, გავლენა მათი სოციალური ელევაციის ან აღმასვლის სოციალურ საფეხურზე უმაღლეს განათლებას აქვს და ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად განათლებას ძალიან ბევრ ამაზეა გავლენა, უბრალოდ ჩვენ ცნობიერებაზე ვერ მოახდინა გავლენა რომ მიხვდეთ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია.